გამართლიანმა საქართველომ, EDP-მ და ევროპულმა დემოკრატებმა შუალედური არჩევნებისთვის მაჟორიტარი დეპუტატობის საერთო კანდიდატები წარადგინეს. ნაძალადევში კენჭის ხვიჩა ასანიძე იყრის, სამტრედიაში გოჩა ბაძგარაძე, ბაღდათში კი დავით ჩარაშენიძე. პარტიის წევრების განმარტებით ისინი საერთო შეხედულებების გამო გაერთიანდნენ. მათი განცხადებით პარლამენტში საჭიროა მესამე პოლიტიკური პარტია, რადგან ურთიერთობები ჩიხიდან გამოვიდეს. Მე ვამბობდით, რომ ორ ამ ბუმბერას პოლიტიკურ ძალას შორის არ უნდა გაკეთებულიყო ფლად ანერთისკენ მეორე ხისკენ არჩევანი, საჭირო იქნებოდა მესამე პოლიტიკური ძალის წარმოქმნელი. ეხლა უფრო საჭიროა მით უმეტეს, ოდესაც ორ ხელისუფლებიანობაა და ეხლანდელი ზუსტად წარმოდგენილები თუნდაც იმ სამ ორ რაიონიდან და ერთი ოლქიდან მართლაც საჭიროა, რომლებიც მართლაც არც ერთ ხარეზე იქნება და არც მეორე ხარეზე და გასაკეთებს ზუსტად გააკეთებს. ქართული დასის ლიდერმა ჯონდი ბაღათურიამ ჟურნალისტების შეკითხვებს ფორჯის პრეს კლუბში უპასუხა. ბაღათურიამ თურქეთ-საქართველოს ურთიერთობაზე ისაუბრა. ქართული დასის ლიდერის განცხადებით თურქეთმა იმპერიული ტონი დაიბრუნა და გასცდა მოლაპარაკების ჩარჩოებს. ჯონდი ბაღათურია უახლოეს პერიოდში რეფერენდუმის ჩატარებას ითხოვს. კითხვით, უნდა გაგრძელდეს თუ არა მეჩეთების მშენებლობა საქართველოში. მოლაპარაკებები თურქეთსა და საქართველოს შორის, რომელიც ახლა მიმდინარეობს, კარგახანია გაცდა იმ ჩარჩოებს, რომელ ჩარჩოსთვის უნდა მიმდინარეობდეს. ორ თანაბარუფლებიან კეთილმეზობლურად განწყობილ სახელმწიფოს შორის ურთიერთობებს და თურქეთმა კარგახანია მოლაპარაკებების დროს დაიბრუნა იმპერიული ტონი, ესე დამპყრობლის გონორი და რეალურად ანხორციელებს პოლიტიკურ შანტაჟს, ზეწოლას. ზუგდიდის პოლიტექნიკური ტექნიკუმის ყოფილ შენობაში მცხოვრებმა დევნილებმა შიმშილობის აქცია დაიწყეს. ისინი სხვა დევნილებთან გათანაბრებას, სოციალური პირობების გაუმჯობესებას და საერთაშორისო ორგანიზაციებისა და მთავრობისაგან ყურადღების მიწევას ითხოვენ. ყურადღებას არ გვაქცევენ, შუქი იქ არ არის. ელემენტარული ბოდიში ამ სიტყვით, ტუალეტი იქ არ არის, წყალი არ არის, არაფერი. პოლზე წვენ ხალხი. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ, ძალიან ცუდ. არაფერი არ აგვაქვს. ცხოვრობთ როგორ პირველ ყოფილი ადამიანები, ისე თუ არ ჯერათ ნახე თქვენ კიდო იატაკზე წევან. არა სინათლე არ არის, არაფერი არ არის, საწოლი არ აგვაქვს, არაფერი არ აგვაქვს. პაატ ზაქარეიშვილი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს ეწვია. მინისტრმა შეხვედრა სტუდენტებთან და პროფესორ მასწავლებლებთან გამართა. შეხვედრაზე მინისტრმა სამინისტროს სტრატეგიაზე, სამომავლო გეგმებსა და კონფლიქტის გადაჭრის გზებზე ისაუბრა. დიპატევი არის პირველ ეს პირველ არის ამდენს ამქონე შეხვედრა, თუმცა ომის შემდეგ სოხუმში ქონია სოხუმის უნივერსიტეტ შეხვედრები ნამდვილად, მაგრამ თბილისში დენურ სოხუმის უნივერსიტეტში ამქონე შეხვედრა. იმედია რომ იქნება ზარ კონსტრუქციული საინტერესო დისკუსია იქნება დაწურებული იქნება კრიტიკული საქმე კითხვებით და მე მზათავარ უპასუხო ყველა კითხვას იმიტომ რომ ეს ის სფერო მე კარგად მესმის და ვიცი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტზე ეწვია სახელმწიფო მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში ბატონი პატა ზაქარეიშვილი და ბუნებრივია პირველ რიგში რაკი ეს არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი დევნილი უნივერსიტეტი პირველ რიგში საუბარი იქნება ბუნებრივია იმ კონფლიქტების მოგვარების პერსპექტივებზე და ბატონი პატა გაგვაგზავნებს თავის ხედვას ამ საკითხებზე